var eleniye başıcı aserticiyiz. Amerika'yız hırsı biz ordeni mak. Amdur çemi kveğana armitsinobs. Çemi çoğrabiz. Ormuz dağıtı çiliz şuroma. Gamoyc ve isrom. Me Amerika'm didat dama pasada. Dama pasa imit omrom. Gadavçerim soplioşi. Sak itki. Rumeliç ეხებოდა წასაცავების საქმეს. პირველი წერილი მივიღე ამერიკას წლის ქალად დამასახელის. Ну ახლა რა ვიც ვიფიქრე ეს წლის ქალი რა არის ვერგები ვერგე. Აგერ ახლა რამოდენიმე წლის შემდეგ სელესკი გამოაცხადა წლის მამაკაცად. ბიჯო სელესკი გმირი დღევანდელი დღის გმირი სოფლის Uy, vipikre deda kato me çıraçlis çinat vikavi çilis kalida. Ara magazin uprometi uberate sokon ya me etko fiki fiki. Organ stavlob dida, organ me priyazo sen vikavi. Da, izulebul gavti imis atvisro. Me çamosul vikavi da, me stavla, umaglis ganatleba. Mimego, saciro iko, puli. Puli mi yar konda. Ძილის გაგქონდა თავი, შიმშილით ვიხოცებოდი სახში და გადავწვიდე მემუშავა. იმ ხელა ენერგია მქონდა, იმ ხელა ძალა მქონდა. მოახდინე ის, რომ პირდაპირ წარმოუდგენელი რა კონფერენცია მოაწყვეს, როგორ მოხდა, როგორ მოახერხა ელენე აბაშიძემ, რომ ეს სკოლა ასე ფეხზე დააყენა ერთ წელიწადში. Yöre klasis matrafevi, mikzaniyen çeriz. Kalbaton no eleni. Çem tüs misabacı adamını bırzandı bit. Kuen mas samet sinir o. Gadat rialebam hidrogeologiyaşı soplio alabaraka. Da es namdilat imsakurep sudidiz aplodismens. მიხტირო ჰიდროლოგიური რაღაცა ექსპედიცია არსებობდა. მივედი და ვუთხარი იქნება გადამიყვანოთ ჰიდროლოგიურ. დაწკ მეუთხარი ჰიდროლოგიურ მაგ დამთავრე. მე რე რო კი ბატონო გადაგიყვან, მაგრამ იქო შენ იცი რამდენი ხელფასიო. რამდენი ვთქო მეუთხარი 120 მაინტიო. შენ 600 მაინტიო და 100 მაინტი ჩამოხვალო მითხრა. კითხო მეუთხარი Arasodes ar mipikria uketesat qopiliqavi uketesat metsxovra anda uketesat es chemtis chemi mizani es arasodes ar qopil miqvarda is sekmera romesats vemsakhorebodi is rasats moitkhovda chemgan ese igi tavis ganzirvas tu moitkhovda me viqavi mzats ai es ar chem printsip martovtsvor ძნელია მაგრამ შეიძლება ოჯახი რომ მქონებოდა მე ამ პროფესიას არ ავირჩევდი რომ მქონებოდა მე ბავშვი მყავდა 3 წლის და გარდამეცვალა იმან ამაღებია ხელი საერთო ცხოვრებაზე მის შემდეგ უკვე მოკიდე ხელი მეცნიერებას და გავიტანე თავი. იყო დრო, როცა საშინად მაშინებდა სიკვდილი. ახლა არ მაშინებს. მე ძალიან წნარად მივდივარ ამ ქვეყნიდან. მე ჩემი მოვალეობა შევასრულე. იცით, ისეთი კარგი გზდობა ეს ვერ წარმოიდგინე. მოვალეობა რომ შესრულებული მაქვს ღმერთისა და ხალხის წინაშე. მე ჩემი ვალდებულება შევასრულე მაღალ დონეზე. მრავალ ჟამე მრავალ ჟამე Merhaba, merhaba da Jamil.
Mert mai nebos, şueni sizotsale, maravan jamier, morça.